კითხვებს აქ მივსვამ. საერთოდ ეს რა დაკითხვები არის პარლამენტში, საერთოდ არის უკვე სანახაობად გადაიქცა და გასართობად რაღა დაკითხვები და მოკლედ სასამართლო გადავიდა პარლამენტში. <laughs> დაიბარებენ ვიღაცებს, ვიღაცა არ მოდის იქ, არ მოდის, აუ დავაჯარიმებ და რატო უნდა მივიდეს პარლამენტში, რატო უნდა დაკითხო იქა, ვინა ხარ, თუ რამე დააშავე, სასამართლო არის, სარჩელი ფაქტები თუ გაქვს, პარლამენტი რატო უნდა დაკითხვას აწარმოებდეს თან ქალი კულტურის მინისტრი დაჯდა უკვე საგამოძიო იმის რაღაცა კომისიის თავმჯდომარე, ეს ქალი თითებს უქენებს ყველას და ანგარიშს აბარებენ და რა ვიცი, ყვებიან 2008-ში რა მოხდა, ვის რა შეაინტერესებს ეგა. კაცო, წასულია ეგა, წავიდა რამდენი წელი გავიდა ისე რა. ეხლა რას აკეთებ ეს კომისია და დღეს რა ხდება, როგორ ვიცხოვრობთ, ხალხი რატო გარბის მანდედან, ვინ შემორბის, რატო შემორბის, ვინ რას ყიდულობს. რაში გაინტერესებთ, აი რისი მომცემი არის ეს კომისია? თან არაფერი, აი არაფერი არა პასუხისმგებაში არ არის. ეს აი რაღაცა ის არის რა. გამოცდების ჩაბარება არის რა. გადასარევი. თან კიდე რა არის, იცი, გახარიას იბარებენ, რომლები გახარიაც პრემიერ-მინისტრად ბიძინამ დანიშნა. იქვე იყო ესევე წულუკიანი. ეხლა ამას იბარ და მისი მითითებით ასრულებდა გახარია ყველაფერს. ეხლა რა უნდა დაკითხონ ამას, რატო ისროლე რაღაცას პლასმასი ტყვიები, შენი ბრძანებით და რატო დათხარე თვალი ბავშვებს? არ მესმის ეგა რა. რა უნდა კითხონ ამას რა არის ეს რა? ესეთი იდიოტიზმი საქართველოში რო არის პოლიტიკური იდიოტიზმი, ასეთ ქვეყანაში არ არის ჯერჯერობით. და როგორ არის, იცი რაღაცა შოუ, რაღა იმის ნანუკას შოუ და იქ ჯაჯანიძეს შოუ და კიდე რაღაცა ვიღაცეების შოუ, რაღა პარლამენტის შოუ რა. პოლიტიკური შოუ ერთობა, ხალხი დევს ინტერნეტში, დაკითხვები არჩევენ ამას და რაღაცა ესენი დროს ატარებენ, ჯოგიც ერთობა, ასე რამ გამოგათაყვანათ ხალხო.